საქართველოს მასშტაბით მდებარე ავტოსადგურებს და მგზავრ გადამყვან ოპერატორებს ახალი რეგულაციების დაკმაყოფილება მოუწევთ. საქართველოს პარლამენტში საავტომობილო ტრანსპორტის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე კანონპროექტი განიხილება. გუშინ კანონპროექტის საკომიტეტო მოსმენა რეგიონული პოლიტიკისა და თვითმმართველობის კომიტეტზე შედგა. კანონპროექტს ეკონომიკის სამინისტრო წარადგენს და ის საქართველოში მდებარე ავტოსადგურებისთვის და მგზავრ გადამყვანი ოპერატორებისთვის შესაბამისი რეგულაციების დაწესებას გულისხმობს. საქართველოს პარლამენტში ინიცირებულ კანონპროექტშიც კი აღნიშნულია, რომ დოკუმენტი 2015 წლიდან მზად არის, თუმცა რეფორმით გათვალისწინებული სიახლეების დანერგვით გამოწვეული სოციალური რისკების გამო აქამდე საკანონმდებლო პაკეტის მიღების პროცესი ფერხდებოდა. 8 წლის შემდეგ გასაჯაროებულ დოკუმენტში ვკითხულობთ, რომ ცვლილებებით ორი სახის ნებართვის შემოღება ხდება: საავტომობილო სამგზავრო გადაყვანის ნებართვა და საერთაშორისო საავტომობილო სატვირთო გადაზიდვის ნებართვა, რომელთა აღების შემთხვევაში გადამზიდველს მიეცემა საშუალება განახორციელოს, როგორც საერთაშორისო რეგულარული თუ არარეგულარული და ქვეყნიში და რეგულარული გადაყვანა, ისე საერთაშორისო ტვირთის გადაზიდვა. Ასევე კანონს ემატება ავტოსადგურებთან დაკავშირებული მუხლები, რომლებიც განსაზღვრავენ ავტოსადგურის კლასებს და მათ სერტიფიცირებას. გუშინელ საკომიტეტო მოსმენაზე დეპუტატების მხრიდან შესაძლო ცვლილებებთან დაკავშირებით გარკვეული შენიშვნები და რეკომენდაციები გაჟღერდა, რაც გულისხმობს საავტომობილო ტრანსპორტის შესახებ საქართველოს კანონში ცვლილებების შეტანის თაობაზე მომზადებული კანონპროექტი, რა შეცვლის ის ბაზრის მოთამაშეებისთვის და არის თუ არა დღეს ბიზნესი შესაბამისი ცვლილებებისთვის მზად. თემაზე პარლამენტის დეპუტატთან ავთანდილ ენოქიძესთან ერთად ვისაუბრეთ, რომელიც დღეს ჩვენი სტუმარია. Pentru că și tîți mătul pas gîrdit, tu cânti droișturi, dar mîndea David Scott sau bari, îi cam desenăm tulbe pe șeva chebit, gamot zoi bătim. Dăm rot, cânti am emar tulbe, să coti de gamot tulbe, gamot tulbe a curte bătim bazars da, dreș rar este ziri te de gamot zoi bătim, rad reforma zda tulbe pe sajir obs. Noge salme bătim, mătul va gamot zoi bătim. Tema zalean didia, dar tulat da sa regulire beli, eha. Cum zâneta soria rom, orieta scut mezilan facturat canonim zati cu tum saga canon Natalian Beuri, chemosul ma proiect ma profesor Natalian Beuri tulle bagani sada imi chem de grat soria scut mezi cu, e de om din area tu ton score bis procese bis scandat scandai dat can vitare bis non facturat roatelia gasuli, da unda mot eseri gide sunt tlianat tlis pero. Am spus și monatile, iar sunt ori componente, că am zis că vei da sa dure, la parachimac, sam gzauro gada zi dure, am și tu așa. Auțile bila, unde am o să strig des, sa dure bis și tuiton sa dure bis gan la geba, tuiton sa dure bis și da configurația, unde mohtes ma tip clasificația, zalian, a se putut detalurat. Da, ასევე უნდა გადამზიდავების მხრიდანაც თქვენ ალბათ მოისმინეთ გუშინიკ კომიტეტზეც იყო ამაზე საუბარი. Ძალიან დიდი თემაა და ძალიან ბევრ პროცესს მოიცავს, მაგრამ თუ არ დავიწყეთ ეს პროცესი, ამიტომ მე პრინციპში მადლობელი ვარ მთავრობის, რომ ამ ეტაპზე ესე წამოწია ეს თემა. კარგი, კარგია, რომ მთავრობა დღეს აქტიურობს, მაგრამ მე იქაც ვთქვიდა, დღესაც ვიმეორებ, პროცესის აქტიურობა კარგია, მაგრამ აქტიურობის პროცესში ისე არ უნდა მოხდეს, რომ ქართველი გადამზიდავი და ქართველი სადგურის მფლობელი, მოდი ესე ძალიან ისე ვიტყვი, რომ ყველასთვის გასაგები იყოს, დაზარალდეს. იქ არის რაღაც მომენტები ისეთი, რომელიც თუ ჩვენ დრო ექნება და შემეგითხებით ამას. კი, შეგვიძლია, საინტერესო იქნება, კი. ორა და უბრალოდ ისე უნდა მოხდეს, რომ პროცესი თვითონ მტკივნეულობ თუ არ ვიტყვი, ალბათ რაღაც მტკივნეულობა იქნება, იმიტომ მიჩვეული, როცა ადამიანი რაღაცას ახალ ცვლილებას ყოველ მტკივნეულად ხვდება, მაგრამ მთლიანად სტრატეგიაში ეს ისე უნდა გაკეთდეს, რომ ქართველი გადამზიდავის და ქართველი მეწარმის როლი არ დაიკარგოს. მე იქაც ვთქვიდა დღესაც, მე ახლა ამ წუთში არა მაქვს არავითარი ფაქტი, რომ ეს თქვა, მაგრამ ზოგიერთი პუნქტები იქ ისე იყო ჩასმული, რომელსაც პარლამენტი არავითარ შემთხვევაში, მე სხვისი სახელითაც ვლაპარაკობ ახლა ამ შემთხვევით, მათ მე დავარწმუნებ, დავესწრები დარგოვი კომიტეტის ხდომასაც და ვიცი, რომ პარლამენტი ამას ესე არ გაატარებს. აი რა პუნქტებზეა ბატონო თერგელს? ხო, იქ დეტალებია ვთქვათ ის, მაგრამ არის აი მაგალითისთვის, რომ ავიღოთ, რა თქმა უნდა სახელმწიფოს ურჩევნია, რომ ერთ მსხვილ გადამზიდავთან ქონდეს კონტაქტი. ეს ისე ვიძახი მაგალითისთვის, ამ თუში არ ვიძახი, რომ ეს საკითხი აქ დგას, გინდა თუ არა და მთავრობა ითხოვს. მაგრამ ურჩევნია, რომ ერთ გადამზიდავთან ქონდეს, მაგრამ საქართველოში დღეს ასეთი გადამზიდავი არ არის. Da, შემოყვანა გარედან ასეთი გადამზიდავის, აი მაგალითად, მაგალითს ვიტყვი პირდაპირ, აი მაგალითად იტალიელი სამღოდელო პირი ვიღაც უდგას თავში ამ ომნიბუსს და
შემოიყვანა ავტობუსები და ის ავტობუსები, რომელიც ევროპაში უკვე ასე ვთქვათ, ითვლება არა კომფორტულად უკვე იქ წლოვანების მიხედვით არეგულირებენ ამას კარგად და იქ რო ვერ მუშაობს, ხო უნდა დასაქმებულიყო და წამოიყვანეს აქეთ. ეხლა მე ამას იმიტომ კი არა ვამბობ, რომ მას რამე უკანონობა აქვს ამ წუთში გაკეთებული, მე ეს მონაცემები არა მაქვს, თუმცა ბევრი რამე შემიძლია იქ რო ჩავიხედოთ და ცოტა იმ კანონებს ჩავაყენოთ საგრეთელებით, როგორც ქართველებს ვთქვით ხოლმე, ალბათ რაღაცები მოინახება. Magram, am tot ce am azi arusaubro. Magram, meore ramia, sa cartueloși, gadam zidavebi, arian indemet arme gadam zidavebi, zidavebi, tvoela, am tot ce tlianat, kvetnis maștabit, monacileops, sam gzauro, gadam zidavebi, rom armovit kos, adgat otchiata samde, microautobusi, da, orieta sorasi, orieta samasi, titi te vadovis autobus. Eseni su kvela sa kutreba, sa cartueli mosahleobis, da tito. Am să transportul să schiul de bisucar, am de nimic o jachidgas. Își niște zile pe dat genul de birat. Amitom Maria, izustat bandvim gaustro, am dat genul de birat să albat chevet stebitro. Își ati osta goni vrulis când gadaici osi ketzeraro, osta otchitul stebelul din a dat trebuli coragat se magram es miro, taurobam chueni pirueli veșe chodistana vesi, osta hutitulis iunisis pus gadavitanet. Ik laparak iar o șeile va kide gadait jos ragatsam, nahot, me kola nairat imis gardaro var deputati David Cespikeri, var arasam tauroba organizatsia arsebobs aseti autosad gurebis da gadamizdavta liga, romelits absoluturat ara finansuri organizatsia shekvnil mas aravitari finansebi ara ak, magram ari mkhardamjeri am protsesis, chven tan ertat mushaobs transportis profkavshirebits amaze da ჩვენ შევეცდებით იმას, რომ რაც შეიძლება, ეს უმტკივნეულოდ მოხდეს, მაგრამ უნდა მოხდეს. Იმიტომ რომ ეხა თუ ჩვენ გვინდა ევროკავშირის წინსვლა, თუ ჩვენ გვინდა წინსვლა რაღაც ყველა სხვადასხვა პროცესებში, ეს იწვევს თავისთავად, აი ელემენტს ვიტყვი უბრალოდ. საზღვარგარეთ 90 კილომეტრზე შორ მანძილზე ბევრ ქვეყნებში საბარგული რომ არა აქვს ისეთ მიკროავტობუსს 90 კილომეტრზე მეტ მანძილზე არ უშვებენ, იმიტომ რომ თვითონ ეს ჩვენთან ამ ნაწილში დიდად არ არის ყოველ შემთხვევაში ეს კონტროლი და კონტროლის მიღმა. მე ეხლა შეიძლება ვიღაცას ბარგი მიაქვს და იმას ეს არაწუხებს ჭიდება, მაგრამ არის ესეთი მგზავრიც რომ ბარგი დაატანა უნდა და შიგნი ეს ერთად არ თავსდება. ეს უნდა მოხდეს დიდი ტევადობის ავტობუსებით, რომელთაც საბარგული აქვს. Amitom es qualaferi. Mat choris iniciativats arsebobs, rogorc vitsi, tunda tslovanebis shezgudva ro moxtes. Ai am natsatsa tsikopushi komitetze ki saubari. Komitetze saubari da aris saubari imaze ro 2013 tseli chaitvalos imat, rom amis 2013 tselis aket ase davarkvat. Zan stilob ro gasageba tvilaparako da mangurebelma gaigos 2013 tselis aket gamoshvebuli satransporto sashveleba regularul samgzavro gadazidvebshi monatsilobas vegar miigebs. Ეს არ ნიშნავს იმას, რომ იმგაც ჩამოართვენა, მაგრამ შეუძლია ჩარტერულ გადაზიდვებში მიიღოს მონაწილეობა, ან რაღაც დაკვეთები კიდე არაჩარტერული, ვთქვათ, კორპორაციული რაღაცების გარდა, შიდა, აი ვთქვათ, სოფელში ყავს და რაღაც ამეებში მიიღოს მონაწილეობა და სხვანაირ დაკვეთებში. ეს მას არავინ ამას არ ჩამოარ, მაგრამ რეგულარულ სამგზავრო გადაზიდვებში ეს აღარ მოხდება. აღარ მოხდება ის, რომ ჩვენ რატომღაც ისეთი ქვეყანა გავხდით, რომ არავინ აფერზე აღარ ისჯება. Cilis tame biscalo nu vrem uaga bine am de închiri parlament, simitoro, eurocaușii zarmoțon sturmez, da, am să chitriz dacă e nebat, am de închiri nu vrem uaga herhe, am uica neubralut, televizia de oameni, asia e ca să-l dați jaruna, taravisida, e ca es halhi tu, canon și armă, moecța. Nu e zadamianis bunebar, odesat arzian, robor fundai se ikceva. Nu e anulat, nu absolut, bisnațelis gasat zgerebelia, serioziulat. Memom hrevar, imisrom, monitoring, gupirom, elicahmele, tu administrația, șiehla, zalian, isetnairatari, aseut quat. U funcțiot armina, tu armina, am halsa, vacat, u plebot, zic, mosa martilem, tu armista, tanhmoba, ara, cu pleba, mi uidez da, și am o trus, gadam zidau. Nu gavigi autosadguri, CSV, magram autosadguri, skide sagada sahadu amotsmeb, da, zidad autosadgurma, turame iseti tanhobri vida, finansuri, da, zgageta, sagada sahadu, ugureb samas, da, sota, zneliam zgageta, magram. Ali mi-e orenat, liuna, da, suliko, autosadguri, si preies curanti, misi clasificații, da, gavom dinare. Kadam zidoma, una, sa transportul, sa șvaleba, moi huanos, im mdgomareobashi, minimalul mdgomareobashi, mainz, romes. Comportul lui Rosda. Nu se înțelege, bătrânul tău, carcoțul, atom, atom, ne vedeți să vă mai tuiți, mă grăbim, mi-i zgamor, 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 mi-i zg
Mă vici ro patrulul gamacherebs, rodesat sakuthar mankanas izvio sular msiamunebs es wedi, magram viketeb, imitoro patrulul gamacherebs gamomtets jarimas. Ik agar una ekha, me vin var, ra var agar gamodis, pida vigitsertsit da damtavda, an kamera gamogitsers, pida pida motavda. Ai ase unda iqos akats, ekha trasaze ro gadamzidavs gaacherebs. Cinastar rogor aigeb, ai vtkvat me var gadamzidavi da rogor aigeb mosamartilisgan, imis nebartvas ro es gadamzidavi am dros una gavachero, ra rogor. Ek trasaze una moxtes, shemotsmeba da ik avtoenukidze ikneba tu, svavin me ikneba, amas cinastar ver gansazlo. Ehla, ik misuli shemotsmeli, romelisats es upleba ara ak, mere tken zalyan kargats da ar mitsqent, khelat chairevian jurnalistebi, ratom chagravt amkats, aravin ar chagravs, magram imadgize mas una mietse shefaseba. Ești șepaseba, romiecema, erts, or, sams, ats, da, meorgan, meorem, ce-mi tocmai, seriozul, sa geli, kneba, da, amas, pilda, pilda, gil, zegana, horcieleps, sahmele tu administrații, monitoring, gupi, tam taurde, amit colape. Ce era domnul, ați zis, sahem, ți-i poșe, cum e, dogueșini, aro, are mohdesro, romenim, corupția și migos, monați, leo. Jo, ese suli kneba esa. Romi igebs monatsio ikats sajjeli unda iqos. Iseti rom meore zagar moundes. Sasavsi absroleba aris ausne. Meore zagar moundes is korupsia. Gzavt gadamqanebze saubari rom davamtavrot. Minda kitkhot realurat ai am gadmosakhedden ra tsvlobebits aris karno proektshi tsarmodgenili. Tken daasakhelet ra raudenobis aso vtkvat individualuri subiecti am imartulebit mushaobs bazarze. Im natsilshi tu magalitat karno proektshi utsvrelad darcha tundats vadebis natsili da motkhovnebis natsili. Rogor fikrot khardaqera khom ar daqirdebat am subiektebs imistvis rom funktsionireba bazarze shezlo. Khom ar aso vtkvat datoveben bazris motamasheebi bazars am natsilshi khom ar shemtsirdeba mati raodenoba. Ratkma unda mati raodenoba shemtsirdeba, magram aris eset termin da mapatios maqurebelma amas zusuli sitqva khishnikebs ezakhian amat romelobits autosadgur ებიდან არ გადიან. Როგორც კი მოწესრიგდება ის, რასაც ჩვენი კუცერც რომ მერიებმა დაამტკიცონ ავტოსადგურების დისლოკაცია. Ამის გარდა უკვე რეგულარულ გადაზიდვებს ვინც კი დააპირებს სხვა ადგილიდან, ეს პირდაპირ პატრული დააჯარიმებს, თუ არ არის აქ ამ წუთში მონიტორინგის ჯგუფის დააჯარიმებს, პატრულის დააჯარიმებს, იმიტომ რომ ჩერდებიან სადაც უნდათ. დღეს არც არ წერია, კაც შეუძლია თავის ზეზოში ავტოსადგური გახსნას, არ ეკითხება არავის. ამიტომ მერიებმა უნდა გააკეთონ სქემა, ამ სქემის მიხედვით შემდეგ უნდა მოხდეს ავტოსადგურების დეკლარირება. დეკლარაცია არ უნდა მიიღოს სახმელეთო ადმინისტრაციამ, თუ მერიასთან არ არის ეს შეთანხმება, იმიტომ რომ მოძრავი ნაკადები მერიამ უფრო კარგად იცის, სად წარმოიშვება. Და ერთი მოთხოვნა აუცილებელი კიდე, რომ ყველგან რკინიგზის სადგურის მიმდებარედ ყოველთვის იყო ავტოსადგური. Ეს უბრალო მოთხოვნა, რომელიც ცხოვრება მოიტანა. Ამას თუ გაითვალისწინებენ მერიები, კარგია. Magis garda, kide შეიძლება მეორე ადგილზე გააკეთონ მესა, მაგალითად თბილისში შეიძლება 4-5 ადგილზე, 6 ადგილზე გააკეთდეს, მაგრამ არა ისე სტიქიურად, არამედ მერიის სქემაში ჩამჯდარი. Საჭიროება არსებობს იმისთვის, რომ უფრო მეტი ავტოსადგური იყოს დედაქალაქში? Აიცით რაში ასახვე, უფრო მეტი კი არა. Ვინც არის ავტოსადგურები, ის უნდა იყოს და ყველა ქუჩაზე არ უნდა იყოს ავტოსადგური. Აი ამას გეუბნებით და როცა ოფიციალური ავტოსადგურია, რომელიც მაპატიეთ და კანონმორჩილია ყველაფრით, თავისი გადასახადებით, თავის აღრიცხვით და ქუჩაში დგას აგერ ბენზოგასამართ სადგურზე, კიდე ავტოსადგურია გაკეთ. ის არც არავის არაფერს არ უხდის, არც ბიუჯეტს, არავის ამ ანგარიშვალდებული არ არის და ამ ფასებს ათამაშებს როგორც უნდა. Და შემდეგ ეს ფასები არ ტყავს იმ გადამზიდავს, რომელიც კანონმორჩილია და გადასახადებს იხდის. აი ესაა ყველაზე მთავარი, აი ეს უნდა დარეგულირდეს. რა თქმა უნდა, ვიღაც დარჩება თამაშგარის გარეშე, მაგრამ დარჩება მხოლოდ ხიშნიკები, ვინც არიან. Ბოდიში ისევ ამ ტერმინში. ბატონო, ავტოსადგურების ნაწილზეც მინდა კითხოთ, მერმა კლასობრივი დაყოფისა, რასაც ითვალისწინებს არსებული კანონპროექტი, მათ შორის ავტოსადგურებს მოეთხოვებათ, რომ ინფრასტრუქტურული ცვლილებებიც განახორციელონ ადგილზე. Ამ ნაწილში როგორ ფიქრობთ, რამდენად აქვთ ფინანსური შესაძლებლობები ავტოსადგურებს? Ამ ნაწილში ეკონომიკის სამინისტრო მინისტრთან და მოადგილესთან მქონდა საუბარი, თუ იქ ისეთი მოთხოვნები იქნება, რომ სიტყვაზე იქ არის პირველი, მეორე და მესამე კლასის ავტოსადგურები. Ეხლა თუ იქ ისეთი მოთხოვნა იქნება, რომ ვერაკმაყოფილებს ამას და მას ფინანსური არ აქვს, სამინისტრო სხვადასხვაში ამოვიდა ამაზე, რომ დოტაციას გაუკეთებენ, მოეხმარებიან, რომ ეს გაკეთდეს. მაგრამ იქ, სადაც ეს უნდა გაკეთდეს, ეხლა ეს არ ნიშნავს იმას, ვისაც უნდა ხვალე მივიდეს, დოტაცია მოითხოვოს, რომ მომეწინ და ავაშენებს, ეგრე არა. Და საერთოდ კიდე მერიებმა გაითვალისწინონ ერთი რამე, რა ეხლა რომ მოინდომონ ის, რომ გავიტანოთ ქალაქიდან სულ ყველაფერი, ეგრე არ არის, მგზავრს უორმაგდება მაშინ ბილეთის ფული, იმიტომ რომ მე რო გადავიხადე ბათუმიდან თბილისამდე ამდენი ბილეთზე,
გადავიხადე, იმიტომ რომ მეტროსთან მომიყვანს აგერ შუა ქალაქში ან ქალაქის განაპირაში მეტროსთან. Da, tu ești sagat mohta e ha, vidat sa-s madaga ucidaro, aura ca e tema e ha, sa-s gursa vașene, dotația sa-s miure, am azarda ucidaro, te gre argamu, e mitoro, geretim gzauris tuisari, sudi, agada e ha, da, da, ikidan, tu când argadici se mere, taxa birahit se ha, tu vidi și da, cam ua, ormoz da, atilari, samocilari bilete, pa gimbi, da, e ce, dragat smova, strot, ca leșe zgodule, bi uart, troși, esc, ola peribat, un altul, sabolo, jam, și gzaur, salbot, ola zemeta, te sa interesezi, ai sa heba tuara, gzauro bizgire bule, ba, zemeta, sa ramdeni ce, zleba, ai sa. Ai megătuit eșla, ramdemit. Ara pe care gătuit de ba. Absolut ar gătuit de. Mă arumă la amas. Poți la mitișlo, mă galco uli autosat gurubis mă plobelit suar metuiton. Tu arada, vinți modera obsut, că nici zis vaglis de vitru autosat gurie, că dan. Poți la mitiș. Pandemii sperioci. Armo mate bie arcerti tetri, arcerti tetri da arga cerebula. Suagan moe mata. Pe urgan, eșa mă vinem suas, că arupu ce magas magram. Arcerti tetri armo mate bie. Pirikit, ez dalagdeba upro kargat, dalagdeba upro, ase vtkvat, grafikulat, da uketesi iknebam gzavlistvis. Imito ro, im sabargulshi, raca chadebi, chaideba sabargulshi da gverdze armedeba mukhlebze ese, zan ai im gasagvebat ro vtkva. Madlobă, ძალიან დიდი am მართულებით ხშირად გვექნება კომუნიკაცია, იმიტომ რომ მიმდინარე პროცესია და საინტერესო პროცესია. Ყველა მიცოდეს ახლა გადამზდებებმაც და ავტოსადგურებმაც რომ I care gavatarept, i se trameș, ჩვენ, რომელიც საზიანო იქნება მათთვის. Da, ზიანებს სექტორს, მადლობა. Მადლობა, ბატონ, ავთანდილ ენოქიძეს, რომელმაც ისაუბრა ძირითად ცვლილებებზე, რომლებიც მომდევნო წლებში საქართველოს მასშტაბით არსებული ავტოსადგურებისთვის და მგზავრთგადაყვანი ოპერატორებისთვის უნდა ამოქმედეს.